შემდეგი საკითხი, რასაც მინდა შევეხო, არის მანდატურის ეფექტიანობის გაზრდასთან დაკავშირებით ინიციატივა, რომელიც განათლების და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ერთობლივად იქნა შემუშავებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების პროექტი, რომელიც ითვალისწინებს მოსწავლეთა უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით გარკვეული ზომების გატარებას და მანდატურის ინსტიტუტის ფუნქციონირების ეფექტიანობის გაზრდას, დღეს მთავრობის მიერ იქნება წარმოდგენილი. პროექტის თანახმად დამტკიცდება განათლების სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და მანდატურის სამსახურს შორის კოორდინაციის და ინფორმაციის მიმოცვლის წესი, რომელიც უზრუნველყოფს მოსწავლეთა რისკჯგუფების უკეთ იდენტიფიცირებას. აღსანიშნავია, რომ სავალდებულო ხდება სკოლაში გარე და შიდა პერიმეტრის ვიდეოკამერების დამონტაჟება. ასევე ამ ცვლილების შედეგად მანდატურის კანდიდატის მიმართ მოთხოვნები იცვლება. კერძოდ, კანდიდატს ახალი მოთხოვნების თანახმად უნდა ქონდეს სრულ ზოგად განათლებასთან ერთად პროფესიული ან უმაღლესი განათლება და უნდა იყოს მინიმუმ 21 წლის ასაკის. მანდატურის მოსამზადებელი კურსების პროგრამაში სწავლების სხვა კომპონენტებთან ერთად გათვალისწინებულია ფიზიკური და პრაქტიკული მომზადება. ამასთან განათლების მინისტრი დაამტკიცებს უსაფრთხოების და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის წესსა და პირობებს. პირადი გასინჯვა იცვლება უკონტაქტო ზედაპირული დათვალიერებით, რაც გულისხმობს მოსწავლის მეტალოდეტექტორით დათვალიერებას აკრძალული ნივთის აღმოსაჩენად. მნიშვნელოვანია, რომ პროცედურა აუცილებლად სკოლის წარმომადგენლის თანდასწრებით უნდა გახორციელდეს და სიახლეა ასევე მანდატურის ვალდებულება შეადგინოს წერილობითი ოქმი მოსწავლის მიმართ გამოყენებული ღონისძიებების შესახებ, რაც მოსწავლის უფლებების დაცვას ისახავს მიზნად.